Und ich kann es alle. Heute habe ich immer Tomme da Andreas. Da haben wir wieder mit dem Moped bewegt. Im Auto. Und laut Trafi am Kunden. Ist es die Tachelele? Ich habe gehört, ist es die Tachelele? Mit ihr ist sie. Გამოვედით სახლიდან შვიდზე, მაგრამ ღამე დავწექი პირველზე და დილასავდექი ხუთზე გუში. მერე გზა. დაში რომ მიდიხარ გზა ის სხვა და პატარა ბავში რომ მიყავს ისე სხვა. შესაბამისად. Ode kim? Შესაბამისად აი ესეთი. ესეთი ამბავია. დავიხალე გუში. ვიბანავით ცოტა ძალიან. არ ვაპირებდი ბანაობას, მარტო სხვის ნახვას ვაპირებდი. Ძალიან მიყვარს აი ყვავები რო ხმაურობენ ხოლმე ზღვაზე. აი ჩაქვშიც რა დღეში იყვნენ. თოლიები იცით რა ამბავში იყვნენ წუხე მთელი რა. ხოდე მოკლედ რატო არ შეიტანეო ისა კამერა წყალში მისახვედურეს და იმიტომ არ შევიტანე რომ მე არ ვაპირებდი ბანაობას. Da als Amiria ist am Tripodi. Am Rasen da war man kein Telefon. Wir tiert die Brautro, mit schönen Binet, kein Tüsselraum, Chamaval im See. Da tiert mit Haus Tüssels. Hau da Schimpfen, es sind im Karamodi, und in Ambrus. Da tok auf Schimpfen, da hat er wieder wie bei einer Auto, heute schon noch mit oder. Hau da mit Kiaratko. Amodi wie bei einer Auto, oder? Ebeti ratomats ara. Da me turnike tu orive tsqas shevitodit da me ar mkonda es selfis joxi. Telefoni gavatane saxshi Andrias da. Esi gavatane saxshi telefoni da. Kho tsavizneni isini gamoitsvales da chven san vibanavet da gamoitsvale me chavichde ukanodiadi. Shekhte gzashi telefoni mokondat. Და მე იმ მომენტიდან მოგაგზავნე გადაღე. დღესაც კი ყონცვაზე. აუცილებლად რა თქმა უნდა. ხო, უბრალოდ ცოტა გულდაწყვეტილი არ ქვია, შეშფოთებული არ ქვია, დაფიქრებული ალბათ. ეი რაღაცა ხინჯივი თქვა გულში ეგრე მაქრო. აქ ახლოს ბოსტნეულიაც კიდევა არ მომწონს. რაც მაგალითად უფრო მომწონს ზვირია. ის კიტრი რომ მოვიტანე წუხელ ძალამაზე იკავ საშინელება მწარეაო. კიცეთ თავავიყიდი. მეყიდი ხოლმე პამიდორს, იმიტომ რომ ისეთი კაია რომ შეხედავ და ვერც კი მიხვდები რომ შეიძლება მწარე იყოს და აი მე აფრთვე განსაზღვრა ამ დროს იცის კიტრმა ეგ.
და პამიდორი, პამიდორი, ხახს ვიყიდი და პამიდორს. მაგრამ ხორციც ახლოს ისეთი კივნახე, მაგრამ რავი. და თან ფასები, რავი. აი მაგალითად შერეული ფარში არა აქვთ. ღორის ფარში იყო ცალი ქონი. ზოხის ფარში 25 ლარი ღირდა. კარპურში ღირს ხოლმე 23.90. კარპურზე ძვი. რაღაცა იმ მაღაზია და რა პირობებში ეს ვაფერ შენახული რაღაცა არ ვიცი. ხო, ყველის ფასი ჯერ საერთოდ. მოკლედ ძვირია ყველაფერი აქეთ. ან აქეთ და ან წელს, არ ვიცი. ინას არიდაზე შეშერო ვიყავით იქ. ისეთი ადგილი იყო, რომ ისინიც მოდიოდნენ, აი თავისი ბახის ბოსტნეული ვისაც მოქონდა და აქ არ არის ეგეთი. მე კიდე ის მიყვარს. ისეთი ადგილები. ხო. ნახოთ როგორ იქნება დღევანდელი. უშენ ჩამოვედით. ერთხელ ასე თუ ისე ვიბანავით და ეგ უკვე კაი იყო. ემის გაკეთება დამავიწყო და ეხა არის 8 საათი. ნახავ უკვე 7 საათი. სანამ პით დავბანე, სანამ ავდექი და რაღაცას უყურებდით. ხოლო მოკლედ ეს ტიპ ამბავი იქნება. ნახოთ რა იქნება. ასეთი ამბავი იქნება, ნახოთ რა იქნება. მე რა ქიჩი ძალიან შიმშილი. ანუ უფრო მეტი ქშია ადამიანს. ვიდრე ზოგადად. ანუ ბანაობის მერე დადიხარ ბევრს და არ ვიცი დღეს რა მომამზადო. ეს კარგად ეძინა. ადრე ახალ ადგილას ვერ ეძინა ხოლმე და შვენივად ეძინა, თანეთქობა დაიღალა კიდე. აღარ ფიქრობ ყავა დავლიოთ. თან ფიქრობ არ ვიცი მინდა თუ არა ჯერ. შპალერე თუ შეღებილი არის. მამალი კიდე კავის უნიმამდის აგერდებს და ამინდე პასუნია. აა რა ისე მოგვიანებით და ავიდეთ. მე და თქვენ ეგ გამიხდა, ეგ გადააგდეო ისა. რაც მეცო. აა პიჟამოს შორტი რომ. ესე იგი ვიყიდი ხოლმე ამ მეცო. ვიყიდი ამ ამას ტანსაცმელებს და დავილაგებ ხოლმე აი ესე და უნდა გამოვიყენო რა ის წაგვერდი რა
არ დამენანო ჩემი თავისთვის მეჩა. აი ასე. ეხა რა უნდა მეთქვა? გუშინ რომ მოვიდნენ ვინის პატრონები? ძალიან კაი ხალე, ხო უთხარი ტაფა მეთქი და აი ესეთი ტაფა მომიტანა. გიყიდე. ახალი. ახალთახალი. ისეთი ძიმეა და კარგი ძაა. ხო. ძალიან გამიხარდა. დაუსხი? აი ხო თქვი, ახლა იყოს მეთქი, ანა მიდა და მასო იძახის ბავშვი. აი, აფუყრები. დიამ შოპისა. მოხეთრა რა კოზია მომა. ენა შუბებისა ყოველას. აბა ეხლა როგორ თქვენ დილა? როგორ ატარებთ დღევანდელ დღეს? რა ხდება თქვენსკენ? ესე. ახალი და კარგი. აა დასასვლელად ხარში და დასულ ხარში როდის დახვალთ? მამიწერეთ, მაინტერესებს ძალიან. რა დიდიკა? ჩემო სიყვარული ნახე. დედიკამ გიყიდა შენ კოკოა. გუში. კოკოა გიყიდა შენ. ჩემო სიყვარული. აი. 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 აფრიარა. მე ხეთ კიდე თქვა. არა. არ გიკეთებ ფაფას. ჯერ ყავა უნდა მოვიდუღო, დამაცხადე, ამომასუნთქე. ეს არი გუშინ ვეუბნებოდი სალათა და მჭერ სალათა და ერთი ჩემი მეოთხე შვიდი ხარ თქო რა. აბაჩქარა, აბაჩქარა, აბაჩქარა. ხოდა ისეთი აი საყვარელი საუხმარი არიან. ესეთი კარგი, ყურადღებიანი. კიდე კაი არიყვნენ წასული. ბათუმში იყვნენ და მოვიდნენ მალე. так это же все никак на фитон ерква кац да чем ракета эсани лям гуши что мне ха полан я хотел бы айсу гады мара это да ишала ай гули да ишала сакет это чамоцвир да зви эти граши шивчам я хочу выпить но мерки эхла ха чаукете гаредан არა აძლობ და გასაღებს. ა მაშინ ჩამოიშალა და მე ხე ხე როგორ გავაკეთე და ამღამ ეს ამდენი ხალხი პატარა ბავშვი ნამგზავრი რა უნდა ვქნა და აი მე პანიკას არ ავყევი. დაურეკე მაშინმე მოვალთო ეხლავე უცებ გააკეთე არეპლო მე ორ შემოჩნიო დღესო დილასვეო რა ეგ რაღაცო ვერ იყო სამხელადო. ძალიან გავიხარდა ხა თუ დაიწებდა რომ აი მე ხა ჯერ არ შეცუ ხარ და უკვე ესე და უკვე ესე მე შევამჩნიე რომ დილას რომ შემოვიდა გავაყრებო და რაღაცო კარგად არისო და ისიც თქვა რომ აი რო ვაქირავებო ზუსტად იმ პერიოდში ფუჭდება ხოლმე ყველაფერი. ხო ამ ეზოში როგორც ჩანს არ ქირავდება სულ უმეტესობა ვინც არიან აქაური ძირძველი მაცხოვრებლები არიან და მასიამოვნებთ ეტყობა და ცოტა ისეც იყურებიან, მაგრამ
სასთან მეინტერესებს ახლა მე ხალხს ვიხდი და კიდევ უნდა დავისვენო ვის არ აინტერესებს მე სასთან მეინტერესებს ეგ ვის არ აინტერესებს გეუბნები არ მოსწონს ა ყველაფერი ხვაბებიც მაგალითად როგორი ხვაბებია ისეთი კაი ისე მომწონს რომ მეტი არ შეიძლება ეს შემოვალდო და გავუკენო ფაფა კვირალა კაც ბაბა მოვიტანოთ. მოგვიდეს მარკეტი, ჯერ ფაქტები ფოცამდება. მაგაც კბილალებულია კაცის ყველაფერი. ქირავდება ხო ზოგ ისეთია ხო დარაგებულიც კი რა ის შეგეზარება ადამიანს რა იქიდან შეჭმა ან რაღაცა ხო ხდები და ვიძახე მე არა ვარ ზოგადად ზღვიანი ანუ მაინც ხოლა აქ არ აქ ყველაფერი ისეა პირველი კონფე მმ. მე პასი შეჭია. ოქაფიანში. ოქაფიანში. საცერიც კი ახლა. იმგანელო ყველაფერი არა საცერიც კი. ხან აი ვარქული აქვს რა ეგ აი სვა უფრო სწორად და იცი როგორ ავარ რომ ან თითქოს არ დამილევია ხდები იქ მწურია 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 მწური ერთიც აი ეს ისეთი კარგები იმაზები ნახეთ. მე არა ვარ ადამიანი რომელიც აი ზოგმარო იცის იქირავებს. და რადგან იქირავა დედას რო ტიროს და საერთოდ რა უფრთხილდება და აი თავისაც რო ძალიან უფრთხილდება და სხვისას არა მე პირიქით ვარ. ანუ შეიძლება ჩემსაც არ გაუფრთხილდა ესე. ახალი ცხრილია ეს. როგორც სხვისას გაუფრთხილდები. ეს ხო ის ხარ. აუ, სულა და მუსიკას დაუწია და ხა შევამჩნია.
მეც მინდა სამზარეულო. ერთი ძას ფიქრობდი. აი ხო შეიძლება რა ხარ წამოსულიყავი. მე სამზარეულო მეკიდა. შეიძლება და ძალიან სამში აღწევი მაგრამ მინდა კონგრევაშია და მაგისთვის სამზარეულოს ორი და მე დაიძრა. მაიმუნებს ნახავს კაფეში შევა ანუ დაამუღავებს ნახეთ არ ვაპირებ რომ დავაძალო იქ მისვლა სადაც არ სურს უბრალოდ ვასიამოვნებ იმით ისე შეიძლება ისიამოვნოს ევა ხო ვიმორიგებთ. ანუ ამასთან იყოს ადამიანი. მეორე ბანაოს მაგალითად. ანუ ეს დღეები 17 დღე ძალიან ბედნიერი ვარ. 25-ის გახდები სექტემბერში და ცხოვრებაში პირველად ვარ ზღვაზე 17 დღით. და ანუ ეს 17 დღე იქნება, რა ვიცი. ჩემთვის გამერთო ჯვარი გწერია. ყველაფერი კარგის. სასიამოვნო, საიამდაგებითი ემოციების მომტანი. და არც ერთი ნიუტი. გამერჩება ვამფლად იყიდო არაფერს. აი ამათ ჩემთვის. მე აბიცი ვარიანტები, რომლებიც ასე დაწავლე. და უცეც ურჩევია, რომ მოგეთ ნიუტი რეგონ. უფრომეტიც ასე დაწავლე რამდენიმე წელი. 3-5. მე არ ვამბობ თუ გამოვალ სიტუაცია, მაგრამ მე ვამბობ თუ არჩევანი გაკ. თორე გამოვალ ისოს ხალხის არ დაცაზღვე გაიქმნის. მე უფრო წარჩევანი გაქვს, აი მაგალითად იყიდო რამე, მაგალითად სამზარეულო. თუ წახვიდე დასასვენებლად. ა მე ეს მირჩევნია. მე ეს მირჩევნია. და აი ეს არის ის, ასთან წავიღებთ. მე სულ მინდა კიდე ვარ მაქეთ, რომ ისეთი რაღაცები დავაგროვოთ ამ ქვეყანას, რასაც თან წავიღებთ. აი იმ ტიპს ამეცავი. რა წარმო გასია მოუნო. ანუ იმ მატერიალებს. ხოდა ამ ემოციებს კი წავიღებთ. და არამეთუ მე ჩემი ოჯახი. პლუს თქვენ, ვიღაც გიყვართ. აი ესეთი ვლოგები. გუშინ ძაც ფიქრობდი? აი ბავშვი ესეთი პატარა. მაგრამ იცის რა უყვარს და რა არა. ძალიან უყვარს კომფორტი. ძალიან არ უყვარს ადგილებს კომფორტი არ არის. აი მაგალითად ჩახშიო ჩამდიორი ხომ. შემემ არ უყვარს მეთქი ზღვა გუშინ ფიქრობდი. ხო გახსოვს რა პირობები იყო. ხო გახსოვს რა პირობებში იყო რა ჩავდიოდით. ვინც იმ დროიდან მიყვეთ გახსოვთ და ვინც მაშინ არ მიყურებდით კიდე. აი
მზის გულზე იყო ოთახი. ფარდა არ იყო. აქ ბადეები არის. ოღონდ საწინააღმდეგო ისა ჩამოკიდებული შესაერთებლებია და მაინც არის ყო. წარმოიდგინეთ იქ რა იყო უბრალოდ. ლიას ერთი ადგილი რო არ ქონდა დაჩენილიო ჩავედით და მე მეგონა ალერგია ქონდა თხილზე და თურმე კოღოი მომდაკვინეს. ხარდა დაურეკავდე კითხავდი რა ვიცი ცოტა არის. ალიას ოღონდ ისეთი იყოს თავისი და იაფი და არაღელვებს ეგამბავი. მაგრამ ევას როგორც კი ჩავიყვარდი და მივიდოდით იმ ბინაში. როგორც კი მივიდოდით. აი ხო დაუჯდებოდა გავხდილი ფეხსაცმელს, აიღებდა თავის ფეხსაცმელს, მაშინ 2 წლის იყო და კარტად მივიწოდა და წავიდეთ უკანო. და კაჭრეთშიო წავედით. ხო იქ ხო ძალიან кай პირობები იყო. მე მეგონა საერთოდ უყარდა ასე წასვლა, იმიტომ რომ ასე იქცეოდა. მაგრამ აჭრეთშიო წავედით. იქ ისე მოეწონა მაშინ. კაჭრეთში რო ჩავედით ისე მოეწონა. საერთოდ არ უნდა და წამოსვლა. გამიკვირდა კიდევაც. რომ ესე ძალიან მოეწონა. და პირველ მაშინ მივხვდი რომ ბავშვს თურმე კომფორტი უყვარს და შეიძლება ზღარო არ უყვარს ეგ აქ დამახსოვრებული მაშინ რომ იქ არისო დასაწოლი პირდაპირ იატაკზე იდო მატრასი იქ არ წვებოდა ტირო და მე აი საერთოდ დამყავდა თქო ფიქრობ ხოლმე უბრალოდ არ გქონდა მაშინ სხვა ვარიანტი და საშუალება ამასე დროს ალბათ რა ვიცი არც ვიცი ჯრაჯობია. ნუ ახლა მარტო ევა რო ყოფილიყო არც წავიყვანდი მარათონიკე და ანდრიას ხო იყვნენ და იმათ ისინი სიტანჯებოდნენ და მაგასაც არ მოსწონდათ, მაგრამ მაინც იმათ ისე უყვარს სხვა რომ მაინც უღირდათ ასე ვთქვათ. თორე მერე ბოლოს უკვე გახედვა არ უნდათ იმათაც. ანუ თუ დასვენების დროს ისეთი პირობები რო იტანჯები, მე გძულდება რაღაცნაირად, რა ვიცი, დიდსაც და შეიძლება ევას ეგ აქ დამახსოვრებული, იმიტომ რომ რამდენჯერ იყო სხვა ზე, ხა 4 წლისაა და ორჯერ ჩაქვის სახლში ყავდა თუ სამჯერ. იკა ჩაქვის სახლში ევა ორჯერ ყავდა თუ სამჯერ. იკა? ორჯერ ხო? ორჯერ. აა. აა. პაპა. ნიო. აკი დედა პაპა. ევა ჩაქვის სახლში ორჯერ ყავდა თუ სამჯერ თქო? არ ვიცი. კონი ორჯერ. არა სამჯერ. ხო? ორჯერ.
არის სამჯერ ერთხელ გასოს ლიერო იძახი სუცე ყავდა ხოლმე ისე მოსწონდაო მაშინ ყველაზე პატარა გვათვისა იყო გონი ну სამჯერზე მეტი არ იქნება რა 4 წლის ამ ხო მე დადიოდა და მე ბოლოსო გაშაშანა დაყოფილი შაშანა დაყოფილი წელს არ ყო ან წესი დასვენება ქონდა ვარტო შაშანა წელს ო აბა ფაი ფასტაისო ხო და შეიძლება იმიტომ არ უყავს ესე ძალიან აქაურობა რომ ის იცახსობს ხო გახსოვს იატაკზე ვერწებოდა ტირო და მე როგორ ცხელოდა რამდენი კოღო იყო გახსოვო არა გაძე ის кошмарი იყო აჰა აი იქ არის შენი იქ იმიტომ დამტოვე რომ ზემოთ შაქარიდებს და თუ არ გიყო გასინჯე და როგორ იყო აი არაკი ბოდიშ უნდა იდე ორნავიჩი იდე ზე? ზე. უკაია მარა შაგარი არა. არა. ზე, papa. აი. მამაც papa-ს ჭამს შაგარი ხო? ო, მარი დიო. ანა მამაც papa-ს ჭამს. შაგარი რომელი? აი ეს იქნება. აჰა. ეგ აი. რა შაგარი წუდია? ე, ეს იგივე გვეყოფა. აი, ორი გვინდა წელი თუ. ორი გვინდა 17 დღეში, შენს გარდა არავინ არ ჭამს. მე ბაბა იმას ჩავუყარე, ის იყო საერთოდ რამე ბატონ არ ვიყარე. ყველა ფიქრობ, რომ შეიძლება მაგიტომაც არ უკეს. ერთ-ერთ მიზეზი ეგეც არის, ეს რომ არ უკეს. არის რა გითხრა. ხო. იდა და რაღაცა უნდა მეთქვა. ხო, ბაზარზე მინდა მე და კარფურზე მითხრეს, რომ 7 ნომერიო ჩამოივლისო ავტობუსიო დაელოდეო და ერთაფერ კარფურთან მიგიყვანსო. მე რეიგაც რო გამოხვალო, დაელოდები, ჩაჭდები და ისე აქ მოგიყვანსო. 7 ნომერი ავტობუსიო და TBC ბანკი და საქართველოს ბანკი და ორივეთი გადაიხდიო. ხო, და მინდა, ძალიან მინდა. კარფურში მინდა წავიდე. ოქაზე ყველა რომ გაიგულოს გადავწყვიტე დღეს რას შევჭამთ? არა. გადავწყვიტე დღეს რას შევჭამთ და მაგის მიხედვით, რა ვიცი, გუშინ ამბობდნენ გორკის შაურმა. აი აქვია გორკის შაურმა. ხო. ხო, თუ შაურმა არ ინდომებ, მაშინ კარგურს წავედ დღეს და თუ შაურმა ინდომებ, მაშინ კარგურს წავედ ხვალ. აუ, ყველანაირად ყოველ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა წავიდე. ხო და კიდე ანუ როგორ მივიდე იქ ამ ბაზარში? ბაზარი სადა? ვაფშე არ ვიცი. ერთი ვიცი არის შემოსასვლელთან. იცი სად? ავტოვაგზალი სადაც არის. ახეთა იყო ცხოვრება. ბანან სატანს იმას. აი სწორება ესა ესა თევზის ამბავზე რა შევიდით? არ ვიცი, ძვირიაო ძან, იმ ამ ბინის მეპატონე მითხრა. ესე იყო ახალები არის. ხო და არ ვიცი რა ვიცი, თევზი არ ეყიტულო ხოლმე ესეთი ძვირიაო და თბილისო ძვირი აქ არის ხოლმე. არა, ხო, რამდენჯერ ვიყავით იქ ფინულობდი და ეხა ძვირი ისე და ძვიცით რო არის. არა, მე არ მეგონა ხა ეგეთი ძვირი თუ არის. მე მაგალითად შაშან ურექშია кайფასაც ვიყიდე ორაგული. ორაგული მე არასოდეს არ მიყიდი ამ ბაზარში. აცო, უნდა ნახოთ ჯერ და თუ ძვირია ცოტა ვიყიდოთ. უნდა წავიდეთ სხვა ვარიანტში ერთხელ. კი, წავიდეთ, მაგრამ ისა მან ძებეო, მანდაც ძებეო ავტობუსით წახვიდეო, კაცმა თქვა. არა, ერთხელ უნდა წავიდეთ, ვიყიდოთ და წამოვიღოთ. ახალი აეროპორტი. შარშანაც ვიყიდე, შარშანძი მაგის წინ და ეხა რა დროს ეხა ძვირდება საუბარი. თან ვიყიდეთ და იჭამეთ იქვე. ახედა საარსაგვირი არსო. მაშინა ძვი, როცა იჭამ. ნუ ის კიდე სხვა საკითხია, ეხა მინდა რომ სახში იმას ხნა. ეგ კიდე უფრო ძვირია რა თქმა უნდა. თორნიკე ძალიან მინდა, თორემ ყოველ დღე შევჭამ, მაგრამ თუ ეხა ეგეთი ძვირია ყოველდღე ვერ. ყოველდღე რა თქმა უნდა შორია კიდე რა ცოტა ისეთ მისასმენი.
აა ყოველდღე ხვარული ვიყიდი და გავყინავდი თუ რამე, კაცო, ხავას უფთავებინებდი და გავყინავდი. აში უნდა იყიდი ცოტა ბევრი. მარა ისა, თუ ძვირია ხა ბევრს ვარ ვიყიდი. ერთ-ერთი ვიყიდი. ისა ვიყიდი, რომ მაგალითად ერთხელ ყველა მჭამოთ და კიდევ ორჯერ რომ მარტო ბავშვებს მეჭამოთ. არიყო ბევრი და იმიტომ რომ ყოველთვის შემიძლია შეგიძლია კარგი. ალდერდაც შეგიძლია. და შემიძლია. შემიძლია თქვენ. ალდერდაც შემიძლია. შენი სიმეთ. აა. ასე იგი ვასწავლე გაკეთება და მაინც უნდა რომ მე გავაკეთო. რა და? აა, თბილისიდან წამოღებული ბანანი, უტკბესი, ყველაზე კარგი. ბავშვი კი არ მისცათი თან შეჭამა. ხოდან გამოცოს რეზუმს ვიზუალ. აჰა. ხო და ასეთი ამ მე რავი ბაზარში როგორ მივიდე? ორნაბიჩი როგორ მივიდე? ორნაბიჩი მისი ფეხი წავიდე. ფეხი მითხრებს უკვე. ფეხი და ევასთან ერთად არა მაშინ ევობნა. ევა რა ევა წაკი წამოსაღი მეკენა ასე ფერი დახუნძლული ეს. დახუნძლული რა უნდა იყო ამდენი? აბა რა ვიცხოს რაღაცები შეძლებ. ზეთი გინდა. ზეთი მაგ თვითონ წამოვიღე. გადარაზი უნდა წახვიდე რა, თუ გრაფიკი გიყავს. ის მინდა ქათმის ფილი, მაგრამ თუ კარფორში წავედი იქ ვიღელი ფილას. იქე პეპსი და ისინიც არის აქციაში მაგ. რამდენ პეპსი წამოვიღე? ერთი 2 წამოვიღე, რა თუ აქციაში. ან რამე გასმე. ოგინდა რა რა უე ოგუში. აუ ეს თქვენ ძალიან ბევრს. გუში დავლიე. გუში. ერთი და ორი. დავლიე, და ყოველკო ან ჩემმა თამაში ამდენი გახურებული. აუ შენს გუდონა დავაწესო დღეში ერთი წალი. ერთი წალი მაგრამ რამდენი კაცი ვარ? აუ მე არ ჩამთვალო. აი ამის ნახევარჭი გაგვარ. აუ გაში არ ჩამიტრიფა რამდენი კაცი ვარ დახანდები. არ ჩამიტრიფა. სხვა რაღაც ნახევარჭი მე ჩემ ანუ როცა მარტო ცალკე თუ შევჭამ, ჩემს იმენს უკან გასაუბრო. ერთად თუ შევჭამ, მაშინაც შეგვიძლია შენი გარეთქო, ყველა თავის. ა? და რა მეშთავა? აი, იგივე საღაცური ეფარულიცხა. ყოველთვის ყველ თავისი გარეთქოს ყველა, მაგრამ გარეთქოს მე უთხარი. ხო, ერთი მარა ისინი ბავშვები არა და შენ არ ახარ ბავშვი. ო, მაგასაკიდან უნდა დაიწყო. შენ თავზე აგე პასუხი და იმას მე მოვთხოვ. მაგასაკში უფრო გასაზრდი რა. ყველა ასაკში საჭიროა. ეს ისეთი დიდი და კანკარა სახლია, მე უთხარი კიდევაც რომ მეთქი აქ ძალიან ისე უნდა ვიყოთ. აი, როცა რა გინდა. შენ არჩუნება ამისი ადვილი კი არ არის. 17 დღითაც კი. აუ მე მთელი დრო ახლა სახლის დალაგებაში ვერ ვიქნები. კაცო დალაგება. ამიტომ ყველა იგივე საჭმელის გაკეთება. ახლა მოვედი და თან იკემისა და მაკარონი მომიხარშე იკან ისა სალათა დამიჭერი. მე თან ვმუშავ და ყველა ისაები ესაა ხო? ხო. ისვენებს ახლა ეს არ ამუშავ სალათა რომ დაიჭო საპრობლემა თავისი. ანთებში რო გარე. იმიტომ რომ მე ბავშვი ემოციურად ყველაზე და ჩემზეა ბავშვი ახლა როგორც გინდა ისე თქვის ბავშვი ვმუშაო მე არასოდეს უფრო ვმუშაო ხოლმე სანამ რომ მივია ვიდრე სახშირო ანუ სახში ხო ვმუშაობ და ორი კვირი მე დასვენების დღეები არა მაქვს არასდროს შესაბამისად ვმუშაო პლუს მე და ხა საჭმელიც მე ვაკეთებ და სახლიც მე ვალაგო და მონა მე არა ვარ მონა არა ხარ ხო და ამიტომ ყველა ვისაც ხელი აქვს ფეხი აქვს და უმოძრავებს თავისას მიხედოს უნდა. როგორ გეკადრებ? ხო, სწორია ხალხო. როგორ გეკადრებ? აბა დიდი ოჯახი რო გაქვს? აი დიდი ოჯახის პლუსიც არის და მინუსი. თუ მსახურა დაუდგები მე რა, ადამიანად აღარ იქნები შენ თვითონ, აღარ დარჩები და თუ ყველა თავისას გააკეთებს კიდე ძალიან დიდი დახმარება იქნება. აი მე ძალიან მიჭირს ხოლმე ეს ჩაბარგება. მე ხა ფსიქოლოგიურად სახში ვარ, ხელი ვიღე. რა როცა
გავდივართ ლიფტში საწოლად. გუშინ სახში იყავი მთელი უთე. ხო და აგერ ახლა შეუდგენ ჩემ შიკაზე იმას ყოველთვის გავრესა როცა სახში ვარ მთელი დღე. და როცა ყველგანაც ტილიშიც რო ვიყავი ბრესხავდი ხოლმე. ახლა არ მუშაო სახში ვარ რა თქმა უნდა ჩემ შიკი და იმ არავის შევაწუხე. ახლა როცა 9 საათი მუშაო მე ჩუჩოზე ვერ ვიდი. აუ, ერთი როცა მუშაობის მოუთხოვია სახში როცა ხარ იმაზე ვარ მელაპარაკი. ხო და სახში როცა ვარ ზოგადად. და თან ნახეთ ქალები როგორი ცოდონი ვარ, რომ ქალი რომ მუშაობს მოიაზრება, რომ სახელმწიფო უნდა დაალოგოს და საჭმელიც უნდა გააკეთოს და კაცი თუ მუშაობს მორჩა ეხლა აღარ გააკეთებს. აღარ გააკეთებს. ედა მიდგომა. ის კი არა ბავშვა რომ ყვირილის გარეშე იყოს ეგეც პრობლემა. მოძანა ყოველ კაცები გათავხედებულები. ჩვენ თორე ეხლა ევროპაში კი არა რუსეთშიც კი აი გამიხარებულები ვინც არიან იქ იკვიძეში. ბიჭები დადიან ჩვენზე პატარებით ან ცოლები, ბიჭები და ბავშვები ყავთ. ესე იგი ეს ბიჭები ბავშვებს ყურადღებას აქცევენ? ესე იგი გაგავირი თან ისე კი არა რომ ითქვა რომ იმე უსაქმური კაცია და იმიტომა ბავშვა. ესე იგი იდგნენ ერთად და ისინი არიან რა ქვია პროგრამისტები და ლაპარაკობდნენ აი ბიზნეს გეგმა და ეხლა ეს და ეხლა არ გაჩერებულა ბიზნესზე ლაპარაკობდნენ ორი ბიჭი იყო. და შუალედებში აი ის ბავშვი მას შვებოდა აბა როგორ ჩამოასწავლის თან. ანუ კი არა დასვავს იქ და აბა იქ ჩამოსვრიალი გინდა ჩამოსვრიალი თან ასწავლის როგორ უნდა გააკეთოს. ველოსიპედებით მოიყვანეს, ველოსიპედებით წაიყვანეს, იმას ანუ იმასაც ასწავლის რაღაცა და აი ზედ არიან გადაყოლი და ეს ერთჯერადი კი არა ყოველდღე ესე დადიან და ესე იმას შვებიან. ანუ ევროპაში და ეგერ განვითარებულ რუსეთის განვითარებულ ნაწილშიც ანუ კაცები ისეთივე მონაწილეობას იღებენ ბავშვებთან, როგორც ქალები. განვითარებულ რუსეთში. ხო, ხა ეგენი აქ ვინთანენ ჩამოსულები და ინტერნეტით მუშაობენ, განვითარებულები არიან. ევრიც არის განვითარებული. აბა ლოტში და ისეთი რაც არ ჩამოვა ბასიაკი. შეხედე, გარე სხვა და მეორე ნაკე გასმენდა. ხო. ხო და. ესეც უნდა იყოს. ისე кайში იყოს. ანუ ესეც უნდა იყოს. ხედა, ვიღაცამ რაღაცა მეტი გააკეთოს, ვიღაცამ რაღაცა ნაკლები თავის შესაძლებლობების მიხედვით, მაგაზე რამე გასო საერთოდ საიტყვის, მაგრამ აი ყველაფერი ქალზე როა საქართველოსია კიდებული, ეგრე ასე. მე არასდროს არ მივესალმები მაგას. როგორ არ მიესალმები? ეგ რო ხედავ ის და კიდე სალათა დამიჭერიო, მაგაზე მისალმება არის. აი საქართველო. აი ის რა სალათა მე ჩემი დავიჭერი გუში. მერე მერე გიქარი ერთხელ და მოშა ერთხელ არ გიქვია. ხო და სამჯერ მითხარ. აუ მე არაფრით არ გასუქებ ჩვენ ზედმეტად და ფარა არ არის. საერთოდ არ არის ეს ტიპი ვინმე ზედმეტად შევაწუხო რამის არის. არა ხო, ეხა მე არც ვიქნები ეგეთი თან. მაგრამ ჩემი რო იყო აგე ედო მარილი. არც ვარ. და რაღაცო მარილი მომაწოდე. ეა ქედო. ვაფშე არ ვარ ეგეთი ტიპი. არა, ეგეთი თან მე საერთოდ არ ვიქნები, მაგრამ აი რომ მოვიტანე გუშინ და მოვიდით, აი გაძლევ იქა დადე. არც კი გამომარ, თუ და დადო. არც ისე და ისე რომ არც ვარ ეგეთი. ხო და მასეთი რო იყო, არ ვიქნებოდი ერთად. არა, მე მასეთ კაცთან არაზოდეს ვიქნები. ეს არის კიდე რომ მინდა რომ გამოვასწორო ეს რაღაც მომენტები და იმათაც მინდა რომ ვასწავლო ეს რო არის ისა. შენ იქ მარი მე შენთვის ვდი კარგ ხმარსო. ეს ტრენდი ვიტრო იყო ხოლმე. იმათაც მინდა რომ ვაწავო, მწუხრე ეს გამოადგა. ნუ ეხა ოჯახში ზოგადად სახლში სახლის საქმის ყოველთვის ხალი უფრო მეც აკეთებს, ამა ეს რავი ძალიან ერთეული შემთხვევები თუ არა? რა ვიცი. ანუ ნახე, აი რა არის საიდუმლოს? თუ ხალი არ მუშაობს და სამსახურად მიღებული აქვს რომ სახს ვალავებ და კაცი მუშაობს ქალის მაგივრათაც და კაცის მაგივრათაც ფული ორ მაგი შემოა კაცი ჰიპოთეკაზე ხდიან იქ განვადებაზე ხდიან იქ ბინაზე არიან ეგეთი კაცები ვიცი მე და არიან ქალები რომლებიც სუსახზე არიან და ბავშვებზე ცხადია მე რა ეხლა ვერ მუშაობს ეს ქალი ეგ სხვანაირი ოჯახია ქალის რომ მუშაობ და ეხლა უსაქმურებს და წაწაღებულებს დროს არ დავკარგავ საუბრი ხალიც რომ მუშაობს და კაციც რომ მუშაობს, მაინც ახლის საქმეს ხალი მეც აკეთებს.
ეს ჩვენთან. ჩვენთანია თან. ხო, განვითარებული ქვეყნებში ყველა დაკეთებულია. ის როგორი სტატისტიკაა ჩვენთან 99%. ჩვენთან ესე ითვლება, რომ ქალმა უნდა 9 საათი ხა ხო თქვი შენ რომ 9 საათი ქალმა რომ იმუშაოს 9 საათი მოვა და დაალაგებს საჭმესაც გააკეთებს და არ ითვლება რომ უნდა გააკეთოს. ხდები და კაცი ითვლება რომ არ უნდა გააკეთოს. აი მოცემულობაში გვაქვს. მე არ იმასო ნუ ქალმა გააკეთოს და კაცმა არ გააკეთოს, კაცმას გააკეთოს იგასო. უნდა გააკეთოს. მაგრამ უნდა გააკეთოს მე სხვა კაცს ვერ გადაუჭირა მე შეესაბამება. ნახერაში ესაქმე ყველაზე მთავარი რა არის? ოჯახი როცა იქმნება ესეთ რაღაცებზე წინას ადამიანმა უნდა მოილაპარაკონ, იმიტომ რომ არიან ბიჭები, რომლებიც გაზრდილები არიან დედიკოს მიერ, ისე რომ აბა, ჭიქა, დალია, ხაირებს ხა ის? თან არასოდეს არაფერი არ გაუკეთებია და არც უმუშავია და არც პასუხისგებლობა აუქვს და ემსახურებია და ეხლა რო მოიყვარს ცოლს უნდა ის თუ მოემსახუროს, ხო? არც არაფერი არ აკეთოს და სულითან მოსამსახურეთ ყავდეს და არა მარტო მოსამსახურეთ თან. ეგრე სად არის გერანტია? არც მომუშაობენ და არც საჭი რო არ აკეთებენ ისეთებს რომ ემსახურებიან. კაცო. და რატო რა ხრობათ მე კაცო. და ეგეთიც უმეტესობაა უმრავლესობა. და ნახე როგორი რაღაცაა რომ უნდა შეუთავსო. თორე კაცი რომ მთელი დღე გასულია და მუშაობს იმას შეიძლება კიდე გაუკეთო და გაურეს ხო? რო შეთან ხმდეთ კიდე რომ აი მაგალითად ხედავ ხო რომ ადამიანი დაღალილია და მოვა და აი საჭმასაც მიაწვრი და რაღაც. ანუ ამას არ სჭირდება. ეს არის ეს ხდება იცით როგორ ანუ აი მოვლენების მიხედვით ხდება, ხვდები? ანუ მე თუ დავიღალე, რა მნიშვნელობა ქალი გას უკეთ? მე თუ დავიღალე და ხედავ რომ დაღლილიო შენ მეხმარები, შენ თუ დაიღალე და მე ვხედავ რომ დაიღალე და ოჯახისთვის დაიღალე, მე გეხმარები. და ხა ერთი შრომობდეს იმას საკეთებს იმას და მეორე ესე მაშინ აი მაშინ რომელიც შრომობს ის მეორე რა ოხრობათ უნდა იმას? არ ვიცი. ადამიანები უნდა აძლიერებენ ერთმანეთს. თუ ერთმანეთს არ აძლიერებენ, რა საჭიროა მესმის მე. მე აი ხა ვიცი ხა ლიაი და ხომე ცალი ფეხი რო კონდეს და კანაოში რო იწეს მარტო არ უნდა იყოს. რა თმია კაცო, ცალი ფეხი. ცალი ფეხი შეიძლება კონდეს. ცალი ფეხი აქვს და იცი? იცით როგორ მუშაობენ და ეხმარებიან? ხელზე და ფეხზე არ არის ეგ არის სურვილზე. ანუ ეხა უსაქმური ლოთი და თავისთავად გარაკოდი რა. ეხა კაცია ქალი კაცი რა. მამი და მამა ვისი გინდა? ნო. აია. იქი? კაცი რო ხარ და ეხა რო ხდები რომ შენ ცოლი ვიყავ. ეს ამოდი ხო? ეს? გავკაო. უსაქმური და არა და. ო, მაშინებია. ბაროს რა. არა. აი ამიქი ვერ მოგავა თითო. ხო, აკშავებს მოიცა. ხო, იქ უნდა ჩავყარო მე. ხო და თითო რომ ვერ მოგავა, აიღო და სათითაო ჩავიყარა. ხელი. აი, მაგა დამიცახა და მიცივდაო და მოგავა. ვაი მე ვგიჟდები ამ ბავშვს. აი, ყველაფერი ასმის ბავშვს. ბავშვი თუ ბჭყალებში ხელიან წასული და გაფუჭებულია, შობლის ბრალია. და ეგ არის გულისხმობა რომ უნდა ვუყვიროთ, უნდა ვცემოთ და სახრით გავზარდო და ო და არა, უნდა ამუხსნა და გავაკო. აუ როგორ ვერ ვიტა ყველაზე მეტად მაგას, აი პირდაპირ აგრესია მერთვება, აი ყვირილზე პირდაპირ აგრესია მერთვება, აი განსაკუთრებით კაცის ყვირილზე. ბავშვები მიერთვა ხლოპიას, ანდრია და ემა.
მელაგუდაც. მელაგუდაც ნიშნავს. ეს. აი ამას. სულ მართლოვანია ხალხო და ისეთი კაია. ნახეთ როგორი მოქცელია. და რა მეხსიერება გამითავდა.